როგორ გავზარდოთ ჩვენი კვალიფიკაცია, როგორ გავაფართოვოთ ჩვენი თვალსაჩინო თანამედროვე განათლების, კვლევების, ახალი ხედვებისა და ინოვაციების ხელშეწყობის გზით. ვიჟენ უნივერსიტეტი წარმოგიდგენ გადაცემას განათლება რადიო იმედის დღის არხზე. ვიჟენ უნივერსიტეტი შექმენი შენი მომავალი. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით, ეს არის განათლება დღის არხზე. სტუდიაში მუშაობ ნინი ხუგაშვილი და დღეს ჩემი წამყვანია, ისევე როგორც ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში პერმანენტულად და ძალიან სასიამოვნოა თქვენთან ერთად გადაცემის წამყვანი მამუკა ხანთაძე, ვიჟენ მედიის ხელმძღვანელი გახლავთ განათლება დღის არხზე თანაწამვანი. რაც შეეხება ჩვენს თემას, რაზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ეს გახლავთ ვიჟენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი, რომელიც უბრალოდ სახელით არ შემოიფარგლება და მხოლოდ სახელიც კი ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში, თუმცა ის სერვისები, რომლის განმახორციელებელიც და მიმწოდებელიც არის საზოგადოებისთვის და ის სოციალური პროექტები ხშირ შემთხვევაში პირველი პრეცედენტული მიმართულებების განმახორციელებელიც არის და სწორედ ამ მიმართულებებზე გსურს რომ ვისაუბროთ დღეს. გადაცემის სტუმარი გახლავთ ვიჟენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის აღმასრულებელი დირექტორი ლიკა ჭუმბურიძე და ასევე ვიჟენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის სამედიცინო დირექტორი ცოტნე სამადაშვილი, ამავდროულად ანესთეზიოლოგ-რეანიმატოლოგი. შესაბამისად ბატონო ცოტნემ გადაცემის დასაწყისში აღნიშნა რომ თუ შეკითხვები იქნება პროფესიული მიმართულებით, მათზე სიამოვნებით გასცემს პასუხს. მოგესალმებით. დავიწყებ იმით, რომ ბატონი დავითი რო გახსათ ჩვენი აკადემიური საბჭოს ხელმძღვანელი, მაშინ რამდენჯერმე აღნიშნა, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როცა უნივერსიტეტს აქვს საკუთარი კლინიკა, კონკრეტულად საკუთარი კლინიკა და ამ ხრივ სწავლების პროცესი უფრო საინტერესოა. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? აქამდე ჩვენ ვისმენთ, რომ ყველა საგანმანათლებლო სისტემას ჰქონდა ყოველ შემთხვევაში ასოცირდებოდა, რომ ისი იყო ესე თუ ის კლინიკა. ისინი ყველა სახელმწიფოსია ძირითადად, ან კონტრაქტით არიან ხოლმე. ეს პირველი შემთხვევა, როცა საკუთარი. რა არის ამ შემთხვევაში მამუკა მთავარი განმასხვავებელი? განმასხვავებელი ის არის, რომ მაქსიმალურად არის მორგებული სასწავლო პროცესთან. თვითონ ჰოსპიტალის ფუნქციონირებას. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. გარდა ამისა, თვითონ ხედვა ჩვენი იცის რომანტიული ხედვა, რაც არის, რომ ეს ვიჟენი ახალი ხედვა თვითონ განათლების სისტემაში ბუნებრივად გადმოდის ჩვენს ხედვაზე სამედიცინო სფეროში. შეხებათი როგორც ეს აღმოჩენების პერიოდია ხოლმე ჩემს აი თუ როგორ გადმოდის და რა ეფექტს ნახავთ თამაში, აი ჩემი მეგობრები ისაუბრებენ, ჩვენ ვიწყებთ იმით, რომ ჰოსპიტალი ზოგადად არასასიამოვნო ის არის მაინც, ხო, ორგანიზაცია და მაგრამ მინდა აღნიშნო, რომ სასიამოვნო მოგონებათა შეიძლება არ იყოს დაკავშირებული, მაგრამ ვცდილობთ, რომ ხო, და აი ასეთი სიმპათიური და ლამაზი ადამიანები არიან ჩვენთან ჰოსპიტალში, მინდა შევეხო ამ საკითხს. ანუ ეს მიმართულებაც არის მკაცრად კონტროლირებადი. უნდა გაგაწყოს. ხადია. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისთვის და მინდა გამოვცო ის თემა, რაც ბატონმა მამუკამ დაიწყო. ნამდვილად ჩვენი ჰოსპიტალი არის უნიკალური თავისი სტრუქტურით. მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენი დაწესებულება არის IP, ანუ არამომგებიანი ორგანიზაცია, რომელიც მთლიანად არის ორიენტირებული სერვისების განვითარებაზე. ასევე ხაზი მინდა გავუსვა, რომ არის ორიენტირებული ჩვენი პერსონალის და ექიმების კმაყოფილებაზე და რა თქმა უნდა მაქსიმალურად კომფორტული გარემოს შექმნაზე სტუდენტებისთვის. ანუ ჩვენი ყველა მიმართულება მიზნად ისახავს კომფორტულ გარემოს როგორც ექიმებისთვის, პაციენტებისთვის და ასევე სტუდენტებისთვის. ამიტომ გამომდინარე იქიდან, რომ უნივერსიტეტი მუდმივად ვითარდება და ამატებს ახალ პროფილებს და ახალ კათედრებს, შესაბამისად ჰოსპიტალიც ვითარდება და ესე ვთქვათ, ცოტა შეჯიბრიც გვაქვს, ვინ უფრო სწრაფად განვითარდება და გაასწრებს რაღაც ტექნოლოგიური კუთხით ერთმანეთს. ამიტომ ჩვენმა კაპიტალიკა ძალიან რომანტიულად ჟღერს აღნიშნა რაღაც საოცარ სინთეზზე გააკეთეთ აქცენტი, ხო? პერსონალი, პაციენტი, სტუდენტი, ყველას ინტერესის გათვალისწინება არ არის ხოლმე მაინც და მაინც ვთქვათ რეალური ერთი შეხედვით, რაც არ უნდა თეორიულად და ჩვენთვის იყოს მისაღები ეს ფაქტორი. როგორ ახერხებთ ამას? ზუსტად მაგაშია ჩვენი კლინიკის უნიკალურობა, რომ გარკვეულწილად ჩვენ უკვე ამას მივაღწიეთ და ძალიან ვამაყობთ ამით. პირველ რიგში ჩვენთან არის შექმნილი ძალიან მეგობრული ატმოსფერო და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ თითოეული პაციენტი, რომელიც შემოდის ჩვენს კლინიკაში, თავი იგრძნოს საკუთარ სახლში. ყველა თითოეული თანამშრომელი არის ორიენტირებული იმაზე, რომ მაქსიმალურად
მაღალი ხარისხის სერვისი მიაწოდოს ჩვენს პაციენტებს და შესაბამისად მუდმივად არიან სტუდენტებიც ამ პროცესში ჩართული და თავის მხრივ ძალიან დიდ ინტერესს გამოთქვავენ ხოლმე, მუდმივად უნდათ რომ ჩაერთონ პროცესში, დაეხმარონ სამედიცინო პერსონალს და მე ვფიქრობ, რომ მეტნაკლებად უკვე ჩვენ ამ სინთეზს მივაღწიეთ და მომავალში რა თქმა უნდა კიდევ და კიდევ უფრო მეტად გავაუმჯობესებთ ამ მიმართულებას. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება კიდევ, რასაც ჩვენი ჰოსპიტალი ახორციელებს, ეს არის ბევრი სოციალური პროგრამა. ჩვენთან ფუნქციონირებს 5 სკრინინგი, რაც არის სახელმწიფოში და გარდა იმისა, რომ ჩვენ ვემსახურებით თბილისის მერიის დაკვეთით თბილისის მოქალაქეებს, ასევე მთელი საქართველოს, მიუხედავად იმისა, არის თუ არა რეგისტრირებული პროგრამაში. მოდი შემდეგ შეგაწყვეტინოთ, როდესაც საუბრობთ სკრინინგზე, უმჯობესია მივაწოდოთ დაწვრილებით ინფორმაცია, ეს გულისხმობს უფასო კვლევებს სხვადასხვა მიმართულებით. დიახ, ეს გულისხმობს, ანუ 5 მიმართულებით, ეს არის ძუძუს კიბოს სკრინინგი, ეს არის საშუალოსნოს ყელისტანის სკრინინგი, პროსტატის, ფარისებრი და კოლორექტალური. ანუ ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით გარკვეულწილად თბილისის მერია აფინანსებს ამ პროგრამებს, მაგრამ ხაზი მინდა გავუსმარ, რომ არც ერთ პაციენტს, რომელიც ჩვენთან მოდის სკრინინგზე, მიუხედავად იმისა, ეკუთვნის თუ არა ეს პროგრამა, ჩვენ უკან არ უშვებთ, ანუ უფასოდ მაინც უკეთებთ ყველა ამ გამოკვლევას. მოგითხარი რომ გავუხედეთ კიდევ მინდა დავამატო, რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა, რა თქმა უნდა, ჩვენ სამედიცინო გუნდს ვუთხრა და მათი პროფესიონალიზმი და უნიკალურობა ზუსტად ამაშიდაც გამოიხატება, რომ მუდმივად ვართ ჩართულები რეგიონებში სხვადასხვა აქციებში. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ვაკეთებთ გასვლით უფასო გამოკვლევებს, კონსულტაციებს და იმ შემთხვევაში თუ პაციენტს სჭირდება ესეთი სამედიცინო დახმარება, რა თქმა უნდა, ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად კომფორტულ პირობებში და გამართული მენეჯმენტის პირობებში დავეხმაროთ. რა თქმა უნდა, აქაც არის უამრავი შემთხვევა, როდესაც ჩვენ უსასყიდლოდ ვეხმარებით ჩვენს მოქალაქეებს. და კიდევ ერთსაც ვისარგებლებ დავამატებ, რომ კრიტერიუმი რა არის, უნდა გითხოთ ხოლმე ცხადად. იცით რა, ძალიან რთულია ესე გამოვყოთ კრიტერიუმი. ალბათ იმ ადამიანების თხოვნა პირველ რიგში, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ ნამდვილად ვერ ავიღეთ ჩვენ თავზე იმას, რომ ყველა საქართველოს მოქალაქეს მოვემსახუროთ უფასოდ, ალბათ ხვდებით, რომ ამის რესურსი ნამდვილად არ გვეყოფა, მაგრამ მაქსიმალურად ვუწყობთ ხელს თითოეულ პაციენტს იმისთვის, რომ თუ დაფინანსების წყარო არსებობს, ან საყოველთაო პროგრამით, ან ჯანდაცვის სამინისტროს, ან მედია გამგეობების ვეხმარებით და ვუადვილებთ ამ პროცესს და თუ რა თქმა უნდა არის იმდენად შეჭირვებული, რომ ვერ ახერხებს რაღაც თანაგადახდის მოძიებას ან ასე შემდეგ, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ უკმაყოფილო არ გაუშვათ და ის სამედიცინო სერვისი მაინც მივაწოდოთ. და კიდევ ერთი პროგრამა, რომელიც ჩვენთან მუშაობს, პრინციპში საქართველოში არც ერთ კლინიკას არ აქვს და ამით ძალიან ვამაყობთ, ეს არის გერიატრიული პროგრამა, ჩვენ გვაქვს განყოფილება. რას ნიშნავს გერიატრია? გერიატრია არის ასაკოვანი მოსახლეობის პროფილაქტიკა და მკურნალობა. ჩვენ გვაქვს გახსნილი სტაციონარი თერაპიული განყოფილება 16 საათზე და საკმაოდ დატვირთულად მუშაობს. ასევე ჩართული გვყავს ამ პროგრამაში სხვადასხვა პროფილის ექიმები, დაწყებული როგორც ოფთალმოლოგები, ნევროლოგები, კარდიოლოგები და მაქსიმალურად ჩვენს ასაკოვან მოსახლეობას ვცდილობთ, რომ შევუწყოთ ხელი მკურნალობის პროცესში. ეს სტაციონარი მხოლოდ თუ ამბულატორია? ამბულატორიაც, ეს ამბულატორიაც მოიცავს პროფილაქტიკა და მკურნალობაც. როგორც ინტენსიური, გადაუდებელი და ასევე გეგმიური. ამბულატორიის შემთხვევაში ძალიან ბევრი გვისმენს, ასაკობრივი თქვენ აღნიშნეთ ასაკოვანი პირები, ამიტომ მაინც მნიშვნელოვანია დავაკონკრეტოთ დაახლოებით რა სეგმენტზეა ამ შემთხვევაში საუბარი, ინდივიდუალური ასაკობრივის გაგება და სწორედ აქედან გამომდინარე. და ასე მინდა ვკითხოთ, ოჯახის ექიმის მიმართვა ამ დროს საჭირო თუ უბრალოდ ვდგები მოვდივარ ნიუ ვიჟენში და ვამბობ, რომ მინდა კონკრეტული მიმართულებით კვლევები მჭირდება, თუ აი როგორ არის ეს პროცესი? ანუ ჩვენ ძალიან ახლოს თანამშრომლობთ სხვადასხვა საზოგადოებებთან და ასოციაციებთან პენსიონერების და ასაკოვანი ჩვენი მოქალაქეების. ამიტომ ძალიან ხშირ შემთხვევაში მივდივართ ხოლმე და ვაწვდით ინფორმაციას ამ პროგრამის შესახებ და ძალიან ხშირად თვითონ მოგმართავენ ხოლმე. ანუ განსაზღვრული კრიტერიუმი არის აქ მხოლოდ ასაკობრივი და ეს არის 70 წლის ზემოთ, სხვა დანარჩენი კრიტერიუმი პრინციპში არ არის საჭირო. ნებისმიერ
ჩვენს მოქალაქე 70 წლის ზემოთ შეუძლია მობრძანდეს ჩვენთან და მიიღოს აბსოლუტურად უფასოდ ყველა ის სერვისი, რაც მას სჭირდება. და კიდევ ერთხელ გავაბმო, თამაში შედის როგორც კვლევები, ასევე სტაციონარული მომსახურება. ასევე სტაციონარული მომსახურება. დიახ. ეცეთეთე. დიახ. მოგესალმებით. მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ სტუდიაში მობრძანებისთვის. კონკრეტულად რა სერვისებია, რასაც თავაზობთ და რა მომსახურებები აქვს კლინიკას? მოკლედ, ჰოსპიტალი არის პოლიპროფილური, არის პრინციპში ორიენტირებული როგორც ქირურგიულზე, სტაციონარზე, ასევე ჩვეულებრივ თერაპიულ მკურნალობაზე. საავტოფოს ფაქტიურად აქვს ყველა განყოფილება, ვიწყებთ პირველი სართულის არის მიღები, გადაუდებელი emergency, რასაც ვეძახით. უნებრივია ამაზე მიწყობილი ყველა მწვავე სერვისი, რაც არის რეანიმაციული მკურნალობა, პოსტოპერაციული ინტენსიური თერაპია, ამას შედის უნებრივია ანესთეზიოლოგიური განყოფილება. გვაქვს ონკოლოგიური სერვისი ფაქტიურად სრული დაფარვით, რაც ვთვლი, რომ დადებითი არის ჩვენი კლინიკისთვის ის, რომ ისე როდესაც პაციენტი ხვდება საავტოფოში და აქვს ონკოლოგიური რაიმე პრობლემა, მას არ ჭირდება გარეთ გასვლა რომელიმე მიმართულების ონკოლოგიური სპეციალისტის მოძებნისთვის. ეს სერვისი ძალიან კარგია როგორც პაციენტის, ასევე ჰოსპიტალისთვისაც, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა, ასე ვთქვათ, ფეხის ხიდიდან ხმამდე შეუძლია ყველა კვლევა და ყველა ექიმი, ასე ვთქვათ, მოიაროს, გაიაროს ყველასთან კონსულტაცია, გაიაროს სათანადო გამოკვლევები და შემდგომ ბუნებრივია დაიწყოს მკურნალობა. მოდით ვიდრე განვაგრძობთ თემაზე საუბარს, არ შევეყოვნოთ დიდხანს, მსმენელი გვიკავშირდება, მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს სტუმარს და მაინტერესებს საყოველთაო დაზღვევა თუ მოქმედებს თქვენს კლინიკაში. მადლობა დაკავშირებისთვის. ხისთვის მინდა გიპასუხოთ, რომ რა თქმა უნდა, საყოველთაო დაზღვევა სრული პაკეტით მუშაობს ჩვენ ჰოსპიტალში, ყველა მიმართულებით. იმიტომ რომ აღნიშნეთ, თუ გახდა საჭიროება, თავადის უზრუნველყოფთ საკუთარი დაფინანსებით არის ფაქტობრივად ხო მათ მკურნალობას. როდესაც საუბრობთ ჩვენ მიმართულებებზე, სამედიცინო მიმართულებებზე, ამ შემთხვევაში მოზარდთა და ზრდასრულთა მკურნალობა იგულისხმება თუ მოიცავს ბავშვთა მიმართულებას? ძირითადად ჰოსპიტალი ორიენტირებული არის მოზარდთა, ასე ვთქვათ, კონტინგენტზე, თუმცა გვახორციელებს ბავშვთა სერვისაც, ეს არის ტრაუმატოლოგია, ორთოპედია ამ შემთხვევაში, სადაც გვაქვს, ვთქვათ, ბავშვთა მიმართულება. ეს არის კანიდარბილი ქსოვილები და ამ დაავადებებთან, კანიდარბილი ქსოვილების დაავადებებთან ასოცირებული განვითარებული სხვადასხვა ქირურგიული პათოლოგიები გვაქვს, ასევე ქირურგიული ჩარევის ლიცენზიაც. დიახ. რა თქმა უნდა, ბავშვთა კონტინგენტის რაოდენობა შედარებით უფრო ნაკლებია, მართვიანობაა შედარებით ნაკლები, თორე სერვისი სრულად ვახორციელებთ, ბუნებრივია. ისევ დაუბრუნდები სერვისებს, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ქირურგიულ სერვისს, გვაქვს ყველა ქირურგიული სერვისი, ეს არის როგორც თქვი, ტრაუმა ორთოპედია, ეს არის აბდომინალური ქირურგია, მუცლის ქირურგია, რო არ გადავიდეს სამედიცინო ტერმინოლოგიებში, ეს არის გულმკერდის ხრო, თელი დაფარვით, ყველა ოპერაცია, ეს არის ენდოკრინული ქირურგია, რაც შეეხება ფარისებრი ჯირკვალი, ვთქვათ, უნდა რამოდენიმე ოპერაცია, როგორც არის ბარიატრიული, ანუ ეს არის წონის დაკლებისათვის და ამის მიმართულებით წარმართული ოპერაცია, რომელიც ძალიან საინტერესო არის. როგორც ასე ვთქვათ, ქვეყნისთვის, იმიტომ რომ პრობლემატიკა, ჭარბიწონა პრობლემას წარმოადგენს. ესეთი რამოდენიმე ოპერაცია განხორციელებული გვაქვს უროლოგია, გინეკოლოგიური მიმართულება, როგორც ჩვეულებრივი მამოლოგია, რა თქმა უნდა, როგორც ჩვეულებრივი ქირურგია, ასევე ონკოლოგიური მიმართულება. ახლა მე ამ ტერმინოლოგიას ვამბობ, რომ ყველა ჩვენი მსმენელისთვის იყოს იოთ გასაგები ექიმებს, რასაც გვედავებიან, რომ მოვაპარაკოთ თქვენ ტერმინებზე. ხელწერის მსგავსად. ხელწერის მსგავსად. კი ბატონო, მსმენელია, ხაზე მოვისმინოთ. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა. გისმენთ, გამარჯობა. შეიძლება ისა ჰოსპიტალის დასახელება და მისამართი. კი ბატონო, მადლობა დაკავშირებისთვის. ჰოსპიტალის დასახელება არის ვიჟენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი. ის მდებარეობს ჭიაურელის 13 ნომერში, დრობლიბლიანას 6. ეს არის დილომში, ტერიტორიად რომ გითხრათ, ეს არის ჩვენი მისამართი. კი ბატონო. საინტერესოა პროცესი, რომელიც მიმდინარეობს ამჯერად. საერთო ჯამში რამდენი წლის ისტორია აქვს კლინიკას და რა არის მიზანი, რომლისკენაც მივდივართ? განვითარება რომ იქნება თქვენი მთავარი ორიენტირი, ამაზე უკვე ვფიქრობ ზედმეტია, ხო, გითხრა? ჩვენი ისტორია დაიწყო 2014 წელს, მაგრამ ამ ტერიტორიაზე მანამდე არსებობდა კიდევ სხვა კლინიკა. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავის დროზე ამ კლინიკაში შეიკრიბა სამედიცინო საზოგადოების, მე ვფიქრობ, ყველაზე წარმატებული გუნდი, რომელთაც ძალიან დიდი სკოლა ჰქონდათ გავლილი, როგორც ონკოლოგიური მიმართულებით, ასევე სხვადასხვა მიმართულებებით.
რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანია, რომ მუდმივად განვითარდეთ და დავამატოთ ახალი პროფილი და ჩვენ მივისწრაფით იქეთ, რომ ყველა შესაძლო სამედიცინო სერვისი გქონდეს ერთ ჭერქვაში. ამიტომ უკვე უახლოეს მომავალში დაახლოებით 2 კვირაში ჩვენთან ახალი დეპარტამენტი გაიხსნება და ამას ალბათ დამატებით მერე გადაცემას მივუძღვნით, იქნება კარდიოლოგიური დეპარტამენტი, კარდიოინტერვენციული და დაახლოებით 2 თვეში დავამატებ ნეიროქირურგიულ დეპარტამენტს. ასევე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ გვაქვს ასევე სერვისი, როგორც არის ინტრაოპერაციული სხიური თერაპია, რომელიც არ არის ძალიან ფართედ წარმოდგენილი ქართულ ბაზარზე და ძალიან კარგი შედეგები აქვს გამოიყენება მამოლოგიური ოპერაციების დროს და ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებითაც ეს არის ის სერვისები, რომლის მისაღებადაც ხშირად უცხოეთში მიდიან ჩვენი თანამემამულეები, ხო? გარკვეულწილად დიახ. მოდი თემაზე საუბარი განვაგრძოთ, მოკლეს არეკლამით რის შემდეგ თქვენ ახორციელებთ სხვადასხვა სოციალურ პროექტს და ამის შესახებ რადგან არის ინტერესი მსმენელის მხრიდან გადაცემის მიწერულს კიდევ ერთხელ მსურს რომ შევაჩეროთ ყურადღება და თქვენ გეგმავთ საექტო სამსახურის ოპტიმიზაციას, ძალიან მოკლედ დავაანონსებ და შემდგომ უკვე ვრცლად ვისაუბროთ თემაზე, მოკლეს არეკლამით რის შემდეგ ვიჟენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის სერვისების შესახებ საუბრობს ჩვენ დღეს. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. გადაცემას განათლება რადიო იმედის დღის არხზე წარმოგიდგენთ ვიჟენ უნივერსიტეტი. ვიჟენ უნივერსიტეტი. შექმენი შენი მომავალი. რეკლამის დრო რადიო იმედზე. შეხვდი გაზაფხულს ახალი ენერგიით, იზრუნე საკუთარ სილამაზეზე, მიიღე საუკეთესო ფასდაკლება ტოპი კრემის, ვიშის, ლაროშის, ისის ფარმას, ბიოდერმას, ავენის, ფიტოს, პიეგავივას, ალდოვანდინის, დიპლონას, ალკმენეს, ნუმისმედის, ინტერაპოთეკის და სხვა სამკურნალო კოსმეტიკის ბრენდებზე ფარმადეპოში. ფინგა ბანკის ფულადი გზავნილების აქცია დაბრუნდა. ჩაერთეთ აქციაში, იაქტიურეთ და მიიღეთ ფულადი პრიზები. შექმნით თქვენი გზავნილების ისტორია ფინგა ბანკში. დაგვირეკეთ ფიფკი 49 უპრეცედენტო პირობები ბაზის ბანკისგან. იპოთეკური სესხილარში მხოლოდ 9.25%-დან, ეფექტური 10.54%-დან, ვადა 15 წლამდე. ისარგებლეთ საშეყავათო პერიოდით და დაიწყეთ სესხის გადახდა 3 თვის შემდეგ. ბაზის ბანკი, სასარგებლო ბანკი. სოკოვანი ინფექცია მნიშვნელოვნად აზიანებს განსადაგჭილებს. ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი წვეთებისა და კრემის სახით ღრმად აღწევს დაზიანების ადგილას და ეფექტურად ებრძვის სოკოვან ინფექციას. ექსოდერილის მაღალი ეფექტურობა დასტურდება მისი 40 წლიანი გამოცდილებით მსოფლიო ბაზარზე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ლიდერბეთი წარმოგიდგენთ აქამდე არსებულ ყველა სპორტის აქციას ერთად. აირჩიეთ თქვენთვის სასურველი მოგების შესაძლებლობა. 3+1, 1+1, 3+1 ან ჯეკპოტის მოგების შანსი. დადეფსონი ლიდერბეთზე სპორტის ნებისმიერ სახეობაში და გახადე მოგება შენზე მოგებული. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. 233 105 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. გადაცემას განათლება რადიო იმედის დღის არხზე წარმოგიდგენთ ვიჟენ უნივერსიტეტი. ვიჟენ უნივერსიტეტი. შექმენი შენი მომავალი. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ეთერში გრძელდება განათლება დღის არხზე. საეთერო სტუდიაში მუშაობ ნინი ხუგაშვილი, თანაწამყვანი მამუკა ხანთაძე, ვიჟენ მედიის ხელმძღვანელი. დღეს გსტუმრობს ვიჟენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის აღმასრულებელი დირექტორი ლიკა ჭუმბურიძე და ამავე კლინიკის სამედიცინო დირექტორი ცოტნე სამადაშვილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, კიდევ ერთხელ უღრმეს მადლობას გადაგიხდით მობრძანებისთვის, რადგან ზარები და შეკითხვები არ წყდება სტუდიის მიღმა. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მსმენელს საკონტაქტო ნომრებს 292 1188, 292 1189. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა შეკითხვებით, მოსაზრებებით შემოხვიდეთ ღია ეთერში და მოისმინოთ პროფესიონალებისგან კომპეტენტური პასუხი. შეკითხვა იყო Facebook-ზე მოგწერეს და ამიტომ ამ თემით დავიწყებ თუ შეიძლება თქვენის ნებართვით საუბარს. მხოლოდ თბილისის მოსახლეობას ფარავთ თუ ქვეყნის მასშტაბით იღებთ პაციენტებს ვიჟენში იყო ეს შეკითხვა. ქვეყნის მასშტაბით ვიღებთ პაციენტებს და არა მარტო ქვეყნის გარეთაც.
კი ბატონო, რამდენი დიდია მათი მხრიდან დაინტერესება ნიუჟენის სადმი? ქვეყნის გარეთ მიგულისხმობთ. იცით რა ერთ-ერთი მიმართულება, რომელზედაც ახლა აქტიურად მუშაობთ, ეს არის სამედიცინო ტურიზმი. ამიტომ ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი დაინტერესება იქნება, იმიტომ რომ საქართველოს ძალიან საინტერესო ბაზარი იქცა სამედიცინო ტურიზმის კუთხით. ძალიან ბევრი პაციენტი ჩამოდის პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან და შესაბამისად ღებულობენ მაღალკვალიფიციურ სერვის გაცილებით დაბალ ფასად ვიდრე ევროპის ქვეყნებში. მაგრამ ხაზგაუსო არანაკლები ხარისხით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი ძალიან წარმატებული მიმართულება იქნება, რა თქმა უნდა, ამას სჭირდება დრო, ამას სჭირდება ბევრი მუშაობა, მაგრამ მე მიხარია, რომ რაღაც გარკვეული ნაბიჯები უკვე გადავდგით ამ მიმართულებით და რამოდენიმე პაციენტი მივიღეთ კიდევაც. ძალიან საინტერესო თემაა და აუცილებლად ვფიქრობ საინტერესო იქნება ამ თემაზე საუბარი, რომელიც არის სამედიცინო ტურიზმთან დაკავშირებული, თუმცა ამჯერად ბატონ ცოტნე თქვენ მინდა ვკითხოთ სერვისების შესახებ, მივაწოდოთ სრულად ინფორმაცია და ასევე მნიშვნელოვანია, რადგან თქვენ წარმოადგენთ სამედიცინო დირექტორს ამ მიმართულებით, თქვენ გაქვთ ურთიერთობა როგორც პაციენტებთან, ასევე სამედიცინო პერსონალთან და ასევე სტუდენტებთან ნიუჟენ უნივერსიტეტის, ამიტომ მოგვიყევით როგორ ახერხებთ ამ ყველაფრის ურთიერთკავშირს. რაც შეეხება სერვისებს, ვერ დავასრულეთ ასე თქვა ყველა სერვისის ჩამოთვლა, რომელიც მნიშვნელოვანია ჰოსპიტალური სექტორის არის, გვაქვს თერაპიული განყოფილება შინაგანი მედიცინის, რომელიც მოიცავს თერაპიას, კარდიოლოგიას და ნევროლოგიას. ნევროლოგიაში მინდა თქვა, რომ ეს არის ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის ნევროლოგიური დარღვევები, ეს არის ინსულტები, ინსულტის მართვა, კარდიოლოგიაში შედის გულის ქრონიკული უკმარისობის მართვა, კარდიომიოპათიების, თერაპია ალბათ ყველასთვის ცნობილი არის გულწრფელის პათოლოგიები, ფილტვის პათოლოგიები, სადაც დამდგარი არიან მწვავე მდგომარეობა, ან ქრონიკული პათოლოგია და მათ გამოსწორებას სჭირდება რაღაც გარკვეული მკურნალობა და ჩარევა. ვფიქრობ, რომ ეს განყოფილება უნიშნავანესია ნებისმიერი ჰოსპიტალისთვის, იმიტომ რომ აქ და განსაკუთრებით კი სტუდენტური სექტორისთვის და ეხლა მინდა გადავიდე იმ მნიშვნელოვან საკითხზე, რაც არის ექიმისთვის და სამედიცინო ინსტიტუტის სტუდენტისთვის ჰოსპიტალის მნიშვნელობაზე. ეს არის ყველა ექიმი, მე ყველამ დავამთავრე სამედიცინო ინსტიტუტი ექიმებიც ვარ და ყველასთვის მნიშვნელოვანი იყო პრაქტიკის არსებობა. ანუ როდესაც სწავლობ თეორია პრაქტიკის გარეშე არ არსებობს. ანუ ვერ მიიღებ, ვერ გახდები ექიმი, თუ სოფლმეც ძალიან კარგად იცის, თუ არ გექნება პრაქტიკა ჰოსპიტალში. ერთადერთი კლინიკა და უნივერსიტეტი, რომელსაც აქვს თავისი აბსოლუტურად მისი ჰოსპიტალი, ეს არის ვიჟენ უნივერსიტეტი და მისი ჰოსპიტალი. როგორ ვახერხებთ იმას? ის რომ ხარ უნივერსიტეტის ასე ვთქვათ, ჰოსპიტალი, ეს ძალიან დიდი გამოწვევაა ნამდვილად, იმიტომ რომ მუდმივად ხარ ორიენტირებული განვითარებაზე, წინსვლაზე, იმიტომ რომ მედიცინა ძალიან სწრაფად განვითარებადი დარგია. ანუ რო საუბრობთ თქვათ 2 წლის წინ რაღაც გარკვეული დაავადების კურნაობაზე, ეხლა აბსოლუტურად შეიძლება შეხედულებები მის კურნაობაზე შეცვლილი და აბსოლუტურად ახალი მეთოდები არის დანერგილი. ამიტომ ეს ძალიან დიდი გამოწვევაა თვითონ იმ პერსონალისთვის, ექიმებისთვის, რომლებიც საავადმყოფოში მუშაობენ, ხო? რომ ჩვენ ვართ ორიენტირებული მუდმივად წინსვლაზე, რაც შეიძლება ახალი ტექნოლოგიების მოზიდვაზე საავადმყოფოში, იმიტომ რომ ამ სტუდენტებს, რომლებიც არიან ჩვენი სახელი და ასე ვთქვათ, ჩვენს მიერ გაზრდილი სამედიცინო კადრი იქნებიან, მათ ასევე უნივერსიტეტი ასახელონ შემდგომ და ისინი საუკეთესო ექიმები გაგზავნოთ მათი თეორიული მომზადების და ასევე პრაქტიკული უნარების. რა არის ბაზარზე ამ კუთხით მთავარი განმასხვავებელი? კონკურენცია არის სამედიცინო სასწავლებლების. რა არის მთავარი ნიშა, რომელიც უპირატესობას უსვამს ხაზს ცხადია? ჰოსპიტალის არსებობა, რა თქმა უნდა, ეს არის უპირატესი, როდესაც აქვს უნივერსიტეტს იმის საშუალება, რომ თავის სტუდენტს მისცეს ყველა პრაქტიკული უნარი, რაც უნივერსიტეტმა უნივერსიტეტში სწავლის დროს უნდა განახორციელოს. რა ეტაპიდან ხდება მათი ჩართვა კლინიკის საქმიანობაში? გეტყვით, ანუ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები არ არიან შეზღუდულები დროში, იმ მხრივ რომ მათ შეუძლია ჩაერთონ პრაქტიკულ საქმიანობაში. აქ არ არის საუბარი ბუნებრივია მანიპულაციაზე და პირდაპირ პაციენტთან მისვლაზე. ის რომ ხარ სამედიცინო, ასე ვთქვათ, ჰოსპიტალის ნაწილი, რომ შეგიძლია ნახო როგორი წარმოება ბუნებრივია ყველაფერი რეგულირებადია. ამას არეგულირებს ბუნებრივია სამედიცინო უნივერსიტეტი. სამედიცინო უნივერსიტეტს ყავს ჰოსპიტალში, ასე ვთქვათ, სტუდენტების კოორდინირებულ მუშაობაზე თუ კოორდინაციაზე პასუხისმგებელი პირი, რომელიც უზრუნველყოფს აბსოლუტურად უსაფრთხო პროცესს როგორც პაციენტისთვის და ასევე რა თქმა უნდა სტუდენტისთვის, ხო? რომ ყველაფერს აქვს თავისი დრო. თუმცა შეზღუდვა მათ არ ვთქვათ, არ შეიძლება მეორე კურსის სტუდენტი შევიდეს ჰოსპიტალში, ჩვენ ესეთი შეზღუდვები არ აქვს ფაქტიურად. დიახ, ეს საინტერესო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე როგორც ექიმი ვთქვათ, ჩემთვის ვთვლი, რომ ეს არის შეუცვლელი და უნიშნავანესი ნაწილი სამედიცინო უნივერსიტეტის.
გარდა ამისა, მინდა აღნიშნო ძალიან მნიშვნელოვანი დადებითი, ეს არის უნივერსიტეტი რა შესაძლებლობებს უხსნის ჰოსპიტალს. იმიტომ რომ მედინსტიტუტის სტუდენტებს, ვინც ამზადებს, ის პედაგოგები უმრავლესობა წარმოადგენთ ასევე ჰოსპიტალის თანამშრომლებს, რა თქმა უნდა, ორიენტირებულები ვართ ყველაზე თანამედროვე ინფორმაციის მიღებაზე. შესაბამისად, ეს არის ტიგნები, ეს არის ვთქვათ, ინტერნეტ რესურსები, რომელიც არ არის მარტივი, იმიტომ რომ სამედიცინო ასე ვთქვათ, ბიბლიოთეკები და ლიტერატურა ისაც საკმაოდ ძვირიან სიამოვნებას წარმოადგენს საქართველოს მოქალაქეებსაც, ევროპისთვისაც და ამერიკისთვისაც, მინდა გითხრათ, ჩვენი კოლექტივისთვის აბსოლუტურად გახსნილია. პირადად ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი გაჩუქარი, ასე ვთქვათ, და ჩემი განვითარების ყველაზე დიდი გასაღები. მოდით, მსმენელია და მოვისმინოთ მისი შეკითხვა, მოგესალმებით. გამარჯობა, გისმენთ. გესმით ჩემი ხმა. როგორც ჩანს, ხარვეზია 292 1188 292 1189 ან შევაყოვნეთ ამას ბოდიშს ვუხდით, სწორედ ამის გამო ვერ მოახერხეთ ჩვენთან გასაუბრება, ცხადი აქვს შესაძლებლობა დარეკოს ნომრებზე და მოვისმენთ მას სიამოვნებით. ბატონ ცოტნე, როდესაც თქვენ საუბრობთ პრაქტიკაზე დაფუძნებულ სწავლებაზე, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხშირად ჩვენი განათლების სისტემისთვის არის გამოწვევა, როდესაც ქართულობის შესაძლებლობა არ აქვს სტუდენტს თეორიული ნაწილის გარდა. მსმენელია მოვისმინოთ მას, მოგესალმებით. გისმენთ? გისმენთ? თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. როგორც ჩანს, ვერ ხერხდება, ან მას არ შეუძლია ღია ეთერში საუბარი, გარკვეული მიზეზების გამო თქვენ გაქვთ შესაძლებლობა დატოვოთ შეკითხვა ამ შემთხვევაში და კიდევ ერთი ზარია რამდენიც მესმის. ჩვენ მოდით ვისაუბროთ თუ შეიძლება იმ თავარ ძლიერი მხარეების შესახებ ფაქტობრივად ჩვენ მოვისმინეთ, ხო? ინფორმაცია და როგორც წესი, რატომ სვამ ამ შეკითხვას ვიტყვი, იმიტომ რომ მენეჯმენტი, რომელიც არის ხოლმე სტუმარი ჩემ გადაცემის, ყოველთვის აკეთებს სიძნელების მარტივად დაძლევის გზებზე, ტავტოლოგიას მსადგილი. ყურადღებას ამიტომ მინდა რომ ამის შესახებ ვისაუბროთ. მოგესალმებით. ისე თუ ატყობ просто ეს მე ვატყობ ჩემ თავს, რაც მეც საუბრობ, უფრო წყნარდები, იცი, რაღაცა. ისეთი როგორ არის, აი, ჩვეულებრივი ადამიანის თვალსაზრისით, ეს ყველაფერი მედიცინა საქართველოსაც თავიდან ბოლომდე დაკავშირებულია სპორტთან, ნერვიულობასთან და ასე შემდეგ. მე რამდენადაც ვიცი და რამდენად ჩახედული ვარ, ზუსტად ჩვენი ჰოსპიტალის მთავარი პრიორიტეტი არის, რომ ეს დაძლიოს ადამიანმა, ანუ არ შეეშინდეს, არ ინერვულოს იმას. ეხლა იმას ერთი ნერვიულობა ის აქვს, რომ ალბათ არის თქვა და რაღაც ჭირს, მაგრამ მეორე რომ იქნება და რას უზავენ, არავინ არ იცის. მოგესალმებით, გისმენთ? გამარჯობა, გესმით ჩემი ხმა? კი ბატონო, მესმის, გისმენთ. მადლობა რომ გადამთეთ. იცით, მე მაინტერესებს, აი თქვენ ახსენეთ გადაცემის პირველ ნაწილში რაღაც საკავრო პაციენტებთან დაკავშირებით უფასო და რა მიმართულებებია უფასო, შეზღუდულია თუ ნებისმიერი ასაკოვანი პაციენტი შეძლებს კი ბატონო. უფასოდ მომსახურების მიღებას? მადლობა შეკითხვისთვის, როგორც ჩანს ძალიან საინტერესო და ცხადია, სოციალური პროექტები ყოველთვის არის ძალიან საინტერესო საზოგადოების მხრიდან, ამიტომ ვისაუბროთ ამ თემაზე თუ შეიძლება. დიახ, ანუ ეს ეხება გერიატრიულ პროგრამას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს არის ასაკობრივი ჯგუფი 70 წლის ზემოთ და ამ ასაკის პაციენტებს შეუძლიათ მიიღონ როგორც ამბულატორიული სერვისი, ასევე სტაციონარული სერვისი, როგორც გეგმიური, ასევე გადაუდებელი. ამბულატორიაში გულისხმობთ ჩვენ სხვადასხვა ტიპის გამოკვლევებს, ასევე კონსულტაციებს, როგორც თერაპევტის, კარდიოლოგის, ოფტალმოლოგის, ენდოკრინოლოგის, თითქმის ყველა მიმართულებით. თერაპიულ სერვისში გულისხმობთ სტაციონარში გეგმიური მომსახურება, ანუ თუ კი რამე პრობლემები აქვს თერაპიული, ანუ ალბათ ამას ცოტნე უფრო დეტალურად აგვიხსნის და ასევე გადაუდებელი სერვისიც. გეტყვით, გერიატრიული სერვისი რას მოიცავს? ეს გერიატრია მედიცინაში ზოგადად ნიშნავს, რომ ადამიანის ცხოვრებაში დგება რაღაც ასაკთან დაკავშირებული პერიოდი, როდესაც ასე ვთქვათ, ადამიანის ფიზიოლოგიაში არის ცვლილები და მას თავისებური მიდგომა ჭირდება. ეს არის გერიატრიის ესეთი მოკლედ რო განსაზღვრო ჩვენი მსმენელისთვის, ხედვა მედიცინაში რა არის. ანუ მედიცინამ ჩათვალა, რომ რაღაც გარკვეულ ასაკობრივ კონტინგენტში გარკვეულ დაავადებებს გარკვეული სხვანაირი მკურნალობა ჭირდება. იქ დოზის შერჩევით, თქვათ, იქ სხვა პირობების შერჩევით და ასე შემდეგ. ანუ ამას გულისხმობს გერიატრია. ის გულისხმობს ასაკობრივ კონტინგენტს,
ჩავთვალეთ რომ 60 წლიდან ზევით ძირითადად ამ კონტინგენტს ვიღებთ არ აქვს მნიშვნელობა მამაკაცი იქნება თუ ქალბატონი და ბუნებრივი აქ არის მკურნალობის შერჩევის საკითხები ნებისმიერ შემთხვევაში ეს კარდიოლოგია იქნება ზოგადთერაპიული ნეიროქირურგიული ნევროლოგიური თუ როგორი ამას გულისხმობს გერიატრია რა თქმა უნდა ჩვენ ვიღებთ გერიატრიულ პაციენტებს სადაც არის მწვავედ აღმოცენებული დაავადებები მაგალითად სუნთქვის მწვავე უკმარისობა გულის მწვავე უკმარისობა თუნდაც თირკმლის მწვავე უკმარისობა გვიძლის უკმარისობა ნებისმიერი ორგანული პათოლოგია რაც თერაპიაში მოიაზრება ყველა პაციენტს ვიღებთ როგორ მწვავეს ასევე ქრონიკულად მიმდინარეს რომელსაც ჭირდება ვთქვათ ამ შემთხვევაში ექიმის დახმარება გერიატრია რატო არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ალბათ საუნივერსიტეტოსთვის რა კი არის და ეს საჭიროება აქედან წამოვიდა იმიტომ რომ გერიატრიულ კონტინგენტს როგორც პედიატრიულს აქვს თავისი სპეციფიკა ხვდებით ნუ გერიატრია მარტო ასაკს არ გულისხმობს აქ გულისხმობს იმ ფიზიოლოგიურ ცვლილებებს რაც ასაკის გამო ადამიანში დგება და განსაკუთრებულ მიდგომას მათ მიმართ ანუ ეს ინტერესი არის ჩემი როგორც ექიმის თქვა ეს მიდგომები განსხვავებულია კლინიკებისგან იმიტომ რომ ამ სერვისის მიმწოდებელი მე არ მსმენია თუ არა რა თქმა უნდა იქნება იმიტომ რომ ეს არ არის თქვა რაღაცა სიტყვით თამაში ეს არის აბსოლუტურად დაფუძნებული იმ მასალას და მონაცემებზე, რაც მედიცინაში არსებობს. როგორც ჩანს ეს მიმართულება გამოწვევის სახით იყო ამ დრომდე მედიცინისთვის. ასევე არანაკლები გამოწვევა არა მხოლოდ ჩვენი სისტემისთვის, ზოგადად მგონია ჯანდაცვის სისტემისთვის, სხვადასხვა და მრავალი ქვეყნისთვის საზოგადოებრივი ჯანდაცვის თემა განსაკუთრებით თუ ეს ეხება პრევენციას და ცნობიერებას საზოგადოების ამაღლების ამ კუთხით. რა პრობლემებთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე და რა არის თქვენი მიზნები, რა მიმართულებით ახორციელებთ პროექტებს? მე გული მწყდება, იმიტომ რომ ყველა სერვისი ვერ დავამთავრე რაღაც ზარმა შეგვეჩია და ისე ხელმძღვანელი დღე გავაგზავნე მაგრამ შემიძლია რა მნიშვნელოვანი ორი სერვისი რომელიც ამ წუთში ფუნქციონირებს მთელი ძალისხმევი თვალი ოფთალმოლოგია სადაც ვახერხებთ ახორციელებთ როგორც თერაპიულ ასე ვთქვათ დიაგნოსტიკას ასევე ქირურგიულ ჩარევებს და ვთვლი რომ ერთ-ერთი საუკეთესო არის თავისი აღჭურვილობით თანამედროვე აპარატურით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ნებისმიერი დაავადების დიაგნოსტიკაში და მკურნალობაში, ამიტომ ის აღნიშნავს, რომ არ მეთქვა არ შეიძლება და პალიატიური ზრუნვა. პალიატიური მეთვალყურება, რომელიც კლინიკაში საკმაოდ დიდი განყოფილებაა, 16 წელს მოიცავს. ბუნებრივი რაკი ონკოლოგია იყო საავადმყოფოში ერთ-ერთი წამყვანი, ასე ვთქვათ, მიმართულება იყო ამ განყოფილების გახსნაც ჩვენთვის ჩავთვალეთ რომ მნიშვნელოვანი იყო როგორც სოციალური ასე ვთქვათ კუთხიდან ასევე რა თქმა უნდა როგორც სამკურნალო პროცესის შეიძლება განვამარტოთ პალიატია მოიცავს სიმპტომურ დახმარებას ინკურაბელური პაციენტისას ანუ პაციენტი არ განხლა გამართ ანუ ეს არის პაციენტი რომელსაც ძირითადი დაავადება უკვე აღარ იკურნება და მხოლოდ შეგვიძლია მისი სიცოცხლის ხარისხი გავაუმჯობესოთ ანუ მიდგომა არის ძალიან ისეთი ჰუმანური. ჩვენ ვიცით რომ თქვა რაღაც გამოსავალი ოდესღაც ადგება. არასასიამოვნო ძირითად დაავადებას ვერ მოვერევით, აქ არის აუცილებელი იყოს ონკოლოგია, შეიძლება იყოს ძიმე ნევროლოგიური დარღვევები და ასე შემდეგ, ან გულის ძიმე პათოლოგია, რომელიც თქვა გადანერგვას აქვემდებარება და უბრალოდ ფიზიკურად მისი წარმოება შეუძლებელია, თქვა ზოგ შემთხვევაში. ანუ ეს არის სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესება ჰოსპიტალურ პირობებში. ეს არის მედიცინის ერთ-ერთი მიმართულება, ბუნებრივია, იქაც არსებობს ჩვეულებრივი სტანდარტები, მიდგომები, ჩავთვალოთ რომ ის მეცნიერება ერთგვარი მედიცინაში. ისიც მოსასმენია, მაგრამ რთული მოსასმენია, თუმცა სამწუხარო ადამიანების რეალობაა და ეს ადამიანების რა თქმა უნდა ჩვენი ნაწილი არიან და მათზე ზრუნვა ასევე დიდი პასუხისმგებლობაა. ხადია და ძალიან საინტერესო იქნება მათთვის მნიშვნელოვანი აქტივობების განხორციელება, მით უფრო მათ აქვთ ხადია გააზრებული ახლობლებს და ექიმებს ხადია რომ ეს არის პალიატიური განყოფილება და როგორც თავად აღნიშნეთ, არასასურველი შედეგი აუცილებლად ედგება. საზოგადოებრივ ჯანდაცვაზე მინდა გითხოთ, იმიტომ რომ ეს არის სფერო, რომელიც არა მხოლოდ პირადად მე მაინტერესებს, არამედ ჩვენთვის არის ძალიან დიდი გამოწვევა ხშირ შემთხვევაში, რადგან ექიმთან მისვლის კულტურა მიუხედავად იმისა, რომ ფიქრობთ გაუმჯობესებულია ბოლო წლებში განსაკუთრებით, მაინც არ არის ალბათ ისეთი, როგორც მინდა რომ იყოს, რადგან ნებისმიერი პათოლოგია, ნებისმიერი დაავადება, ნებისმიერი პრობლემა საწყის სტადიაზე ბევრად უფრო მარტივი გასაკურნია ხშირ შემთხვევაში, ვიდრე უკვე შორს წასული დაავადებები ხო? ანუ რა არის ამ დროს მნიშვნელოვანი ცნობიერების ამაღლებისთვის თუ ახორციელებთ სხვადასხვა პროექტს, რას მოიცავს ის
მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო დიდი ხანია მუშაობს ამ პრობლემაზე და საკმაოდ დიდ თანხებს გამოყოფს, სამწუხაროდ ჩვენი მოსახლეობის ჩართულობა მაინც ძალიან მცირე რჩება. არსებობს რამოდენიმე პროექტი, მაგალითად იგივე სკრინინგ პროგრამები, რომელიც იფარება მთელი საქართველოს მასშტაბით, მაგრამ სამწუხაროდ მხოლოდ 18% ჩვენი მოსახლეობისა არის ჩართული ამ სკრინინგ პროგრამებში. უფრო თუ დეტალურად გავყვებით, თქვათ ძუძუს კიბოს სკრინინგში არის უმეტესწილად ჩართული დაახლოებით 18%-მდე, მაგრამ კოლორექტალური პროსტატა და სხვა დანარჩენი დაახლოებით 3-დან 5%-მდეა. მოდით მოგესმინათ ზარს და გავცეთ გავაგრძოთ შემდეგ საუბარი. მოგესალმებით გისმენთ. მოგესალმებით გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ის გამარჯობა. ის მაინტერესებს თქვენი ჰოსპიტალი. დიახ. დიღომშია თუ დიდიღომში? კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის. კიდევ ერთხელ მივაწოდოთ ჰოსპიტალი არის დიღომში. ეს არის ლუბლიანას ქუჩაზე და ოფიციალური მისამართი არის ჭიაურელის 3 და ლუბლიანას 6. ნიუ ჰოსპიტალი, ნიუ ვიჟენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი, კი ბატონო. გავაგრძელებთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ საზოგადოებაში ჯანდაცვის კულტურის ამაღლება და იმის ცნობიერება, რომ აუცილებელია ადამიანებმა რაღაც პერიოდულობით მიმართონ სამედიცინო დაწესებულებებს, ჩაიტარონ გეგმიური გამოკვლევები და მხოლოდ მაშინ არ მიმართონ, როდესაც უკვე ძალიან ცუდად არიან და უკვე გამოჯამთელების პროცენტიც ძალიან ნაკლებია. ამიტომ ამ კუთხით ჩვენ ვატარებთ ძალიან ბევრ პროექტს. მაგალითად, ერთ-ერთი ბოლო პროექტია ჩვენი ლექციების ჩატარება სკოლებში, სადაც ჩვენ ვკითხულობთ ტრეინინგს მოსწავლეებისთვის ონკოლოგიურ დაავადებებზე, ასევე თამბაქოს საწინააღმდეგოდ და ცხოვრების ჯანსაღი წესის სკოლებს თავად არჩევთ თუ შესაძლებელია მაგალითად დაგიკავშირდეთ და დიახ, იცით, უმეტესწილად უკვე თვითონ გვიკავშირდებიან სკოლებით ხოვნით და შესაბამისად ჩვენს ძალიან საინტერესო მიმართულებაა და სიამოვნებით თქვათ, გავიგებდი რომ ჩემ შულთან მსგავსი გახორციელდა ძალიან სასიამოვნო იქნებოდა ჩემთვის. დასასრულს უახლოვდება გადაცემა ფაქტობრივად რამდენიმე წუთია დარჩენილი, ამიტომ მინდა გითხოთ მთავარი გამოწვევები ცხადი არსებობს ყოველთვის. რა არის ეს გამოწვევა თქვენთვის, როგორ უმკლავდებით და განვითარების გეგმების შესახებ აუცილებლად მინდა გითხოთ ძალიან საინტერესო მიმართულებას გეგმავთ საექთნო სამსახურის ოპტიმიზაციას. რას გულისხმობს? მოგესალმებით. მოკლედ საექთნო სამსახური ჰოსპიტალში ექთნის როლი არის ძალიან დიდი. ზოგადად თვითონ საქართველოში როგორც საგანმანათლებლო სისტემაში საექთნო თვითონ როგორც დარგის განვითარება მე მგონი არასწორი გზით იდიოდა, ასე ვთქვათ, და უნივერსიტეტს აქვს გეგმა ჰოსპიტალთან ერთად თვითონ აი ამ საექთნო განათლების ამ სპეციალობის, ასე ვთქვათ, მისი სხვა გზაზე გადაყვანის და არა ისე როგორც აქამდე ვითარდებოდა ის საქართველოში. ის რომ ექთნის განათლებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ამაზე ჩვენ ექიმები არ ვდავთ და ალბათ არც ერთი სამედიცინო დაწესებულება ორგანიზაცია და ის რომ გვჭირდება ექთანი რაც შეიძლება უფრო მაღალი კვალიფიკაციის, უფრო მაღალი დონის განათლების და რომ ესეთი ექთანი რომელიც ჩვენთან მოდის უკვე კარგი კვალიფიცირებულზე შეიძლება არ იყოს საუბარი, მაგრამ კარგი თეორიული განათლებით, სამედიცინო განათლებით, არა საექიმო, არამედ თქვა ექნისთვის შესაბამისი, როგორც გვაქვს ევროპაში და ამერიკაში, ეს უკვე ნიშნავს, რა თქმა უნდა, უფრო უკეთესად მიცადებულ სერვისს და პაციენტის უსაფრთხოების ხარისხის გაზრდას ჰოსპიტალში. როგორ გეგმავთ ამას? ამას გეგმავთ ჩვენს უნივერსიტეტთან ერთად, ზუსტად, რომ რაც არის თქვა, ის რომ ტრენინგები ტარდება ექნებისთვის, ეს შეიძლება სხვა ჰოსპიტალების, სხვა კლინიკებისთვის უცხო არ არის, მაგრამ ეს იქნება ექნების მუდმივი განათლების პროცესი. ეს იქნება პროფესიონალების გადამზადება, ამას მოიცავს თუ კვალიფიკაციის ამაღლება, რომელიც არ იქნება მხოლოდ რაღაცა მარტივი ტესტირებებით, არამედ ასევე თეორიული განათლების და თეორიული მომზადების დონის ამაღლებით საექთნო. რადგან ჩვენ ვსაუბრობთ განათლებისა და ვთქვათ უნივერსიტეტის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის კორელაციაზე, ასე ვთქვათ, ხო, მაინც ამიტომ მინდა გითხოთ რა მიმართულებებია სამედიცინო ცხადია არის და არის ინგლისურენოვანი. რა მიმართულებების შესწავლა ხდება, ვთქვათ, აქ? უნივერსიტეტში. უნივერსიტეტში. დიახ.
ვინ შეიძლება გახდეს სტუდენტი და რა მიმართულებებს დაეუფლება ის? კი ბატონო, უნივერსიტეტი სამედიცინოს ამბობ თუ ზოგადად უნივერსიტეტი? სამედიცინოზე გვაქვს მედიცინის სკოლა, ეს არის ესე იგი ერთსაფეხურიანი მედიცინის ფაკულტეტი, სადაც მოდის სტუდენტი თუ აბიტურიენტი და მიიღებს ის ექიმის დიპლომს, ხო? ანუ ეს არ გულისხმობს ვიწრო სპეციალიზაციას, თქვა. ის იქნება ზოგადი პროფილის ექიმი, ასე ვთქვა. ეს არის 6 წლიანი MD's პროგრამა, სამედიცინო პროგრამა, რომელიც გვაქვს უნივერსიტეტში არის ერთად ინგლისურენოვანი, პრინციპში ინგლისურენოვანია. რა ვიცი, ყველა სტუდენტისთვის მე მგონი და საქართველოს მოქალაქეებს მინდა მიმართო რომ ის პირობები რაც გაჩნია ვიჟენ უნივერსიტეტს და მის სამედიცინო ფაკულტეტს ჰოსპიტალთან ერთად თვლი რომ უნიკალურია და ნამდვილად კონკურენტულია ყველასთვის. და მოინახულონ ალბათ ადგილზე კიდევ უკეთესი იქნება. მე სხვა ჯერს გავიგე, ბატონო დავით მეთქვა რომ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია ნებისმიერ დროს ესტუმროს ლექციას. ნებისმიერ. ოღონდ თავარია შეიძლება არ თქვას. ხო, უნდა მივიდეს და შევიდეს დაჭდეს. სასწავლო პროცესი. შევიჯამოთ მაგალითად შეიძლება. პირველი რაც მინდა თქვა ის რომ დაუკმაყოფილებლის გზნობა დამჩა. აშკარად კიდე ბევრი რამე აქვს მოსაყოლ ჩვენ მეგობრებს და კი და იმ გეგმაში რაც ჩვენ გვაქვს ალბათ ჩავსვათ კიდევ ერთხელ აუცილებლად ამ თემას, იმიტომ რომ ძალიან აქტუალურია რა. დღეს საქართველოს პირველი ის არის. მეორე მე თვითონაც გაოცებული და გაყვარებული და ოჩი რაც მოვისმინე, იმიტომ უფრო ჰოსპიტალის ცოტა ყურადღების მიღვა. აწი უფრო კარგად ჩავერთვები მათ საქმიანობაში და დღის ახსნა თქვენი სტუმრობა სხვადასხვა მიმართულებით გახსნილია კი ძალიან საინტერესო იყო. მე ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო ისე ვიჯექი და ჩვენ მოთუსმენთ. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მობრძანებისთვის. ვიჟენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის სერვისები და სოციალური პროექტები იყო მთავარი განსახილველი თემა. აღმასრულებელი დირექტორი საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის ლიკა ჭუმბურიძე და ვიჟენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის სამედიცინო დირექტორი ცოტნე სამადაშვილი სტუმრობდნენ მამუკა ხანთაძესთან ერთად სტუდიაში ნინი ხუგაშვილი. ჯანმრთელობას და წარმატებას გისურვებთ. მადლობა.